რუსეთმა საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ ახალი სტრატეგია შეიმუშავა. მას ქართული დიასპორა უნდა დაუპირისპიროს. ასე შეფასდა სანქტ-პეტერბურგში დაგეგმილი ქართველთა კონგრესი, რომლის ორგანიზატორიც ალექსანდრე ებრალიძეა. კონგრესს, სადაც რუსეთის პრეზიდენტი და პრემიერი არიან მიწვეულნი, სავარაუდოდ ქართული ოპოზიციის ერთი ნაწილიც დაესწრება. ებრალიძის მიერ დაგეგმილ შეხვედრას უკვე გამოუცხადა ბოიკოტი მიხეილ ხუბუტიამ. ყრილობის ბოიკოტისკენ მოუწოდებს დიასპორას საქართველოს ხელისუფლებაც. Ნაძარს ჩაიფიქრო და უცილებლად პრეზიდენტი გახდები. ალი კრინოკოს მორიგ ფორუმზე მიწვევა ჯერ არ მიუღია, თუმცა სანქტ-პეტერბურგში გასამგზავრებლად უკვე მზად არის. კობა დავითაშვილთან ერთად რუსეთის ჩრდილო დედაქალაქში სავარაუდოდ ზვიად ძიძიგურიც გაემგზავრება. პუტინის რუსეთში გამგზავრების წინ ხალხის პარტიის ლიდერი მის ცნობილ პოსტულატზე, რომელიც ნატოსთან ურთიერთობას ეხება, კიდევ ერთხელ საუბრობს. ჯობია უარი ვთქვათ ბაზებზე და ნატოზე. იცით რა, თუ აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნება მოხდება, ამისანაცვლოდ მე ამის მომხრე ვარ. ბინძური თამაშია სიაფასებენ თბილისში კრემთან დაახლოებული კრიმინალური წარსულის მქონე ბიზნესმენის მცდელობას, კიდევ ერთხელ შეკრიბოს ქართული დიასპორები. ადგილი, სადაც ხდება ქართული საზოგადოების კონსოლიდირება, არის საქართველო. ქართველი დიასპორები ძირითადად თითქმის 99% არის გულანთებული პატრიოტი. ისინი კარგად აცნობიერებენ, თუ რა ბინძური თამაშისთვის აპირებს რუსეთი მათ გამოყენებას. თბილისი აპროტესტებს. ებრალიძის მოსკოველი მოკავშირე ხომერიკი კი კონგრესისთვის ემზადება. სანქტ-პეტერბურგში ქართული ოპოზიციის ერთი ნაწილის ახალი მეგობარი პუტინიც არის მიწვეული. ხომერიკი არმალავს, რომ სანქტ-პეტერბურგში ქართველ ოპოზიციონერებსაც ელოდება. ჩვენ დავპატიჟეთ რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლები, როგორც პრეზიდენტი, ისე პრემიერ-მინისტრი. ასევე გაუგზავნეთ მოწვევა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივან ჰილარი კლინტონს. თუმცა ეს არის ზრდილობის გამომხატველი ჟესტი. რაც შეეხება საქართველოს, დავპატიჟეთ ინტელიგენციის წარმომადგენლები და საზოგადოებრივი მოღვაწეები. თუ ვინმე სხვა მოინდომა ამ ფორუმზე დასწრება, ჩვენი კარი მათთვისაც ღიაა, თუნდაც ეს იყოს ქართული ოპოზიცია. პოლიტიკური შეხვედრა პოლიტიკური ამბიციებით შეპყრობილი ადამიანებისთვის. ბოიკოტი კონგრესს უკვე გამოუცხადა და ქართველთა კავშირის ხელმძღვანელმა შვეიცარიაში. სანქტ-პეტერბურგში არ წავლენ მოსკოვში მოქმედი ახალგაზრდული მოძრაობა ლაზარეს წევრებიც. მის შემდეგ რატო უნდა გაუჩნდეს? არა, მშვიდობა ეს ოპოზიციონერი იქნება, პოზიციონერი იქნება. რატო უნდა გაუჩნდეს აქეთ ჩამოვრიზ და ქართულ დიასპორასთან შეხვედრა? რეგულია, ამით ვერაფერს ვერ მიაქცევენ და კობა დავითაშვილი თუ ვინც იქნება, რომ წავიდე და თქოს მე საქართველოს სახელით ვლაპარაკობ, ხო? Ну, ეს იქნება არასწორი, იმიტომ რომ მე მაგალითად არ მიმიცია მაგის უჩები მანდატი რომ ვილაპარაკოს. გამიგეთ? ეს რო იყოს ის ხალხი, ვისაც აქ მოსახლეობის უმეტესობის ხარდაჭერა და ლაპარაკოს თავისი ამომრჩევლის სახელი და არა მთელი საქართველოს ერის, იმიტომ რომ ალექსანდრე ებრალიძემ ქართველების საკუთარ ყრილობაზე ჯერ კიდევ სოჭის შეკრებაზე მიიტყვა. კონფლიქტების მოგვარების გეგმის ნაცვლად კი იქ შეკრებილ საზოგადოებას საქართველოს პრეზიდენტობის შესახებ საკუთარი ამბიცია გააცნო. მაშინ მოტყუებულმა ქართველებმა პროტესტის ნიშნად დარბაზი დატოვეს. დავდაბლობას გვერდზე გადავდებ და ვაცხადებ, ლეც არ დავიცდი და არ შემიძლია. სწორედ ამიტომ მე აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნებში. რა შედეგი დასრულდება კრემლის მურიგი მცდელობა შეკრიბოს ქართველები ებრალიძის მეშვეობით, ეს მხოლოდ კონგრესის შემდეგ გახდება ცნობილი. 26-27 მაისს კი უკვე ტრადიციულად ქართველი დიასპორის წარმომადგენლები დიასპორის დღეზე თბილისში შეიკრიბებიან.